ახლა უნდა წარადგინოს სიუჟეტი მარიამ დრო გაგუწესებიან. მარიჩკა მამაგეიშვილის რუბრიკის დრო დადგა და მისი გმირები არიან ყოველთვის საყვარელი ჩვენ მაყურებელს ხალხის შორის ძალიან განსაკუთრებულად განსაკუთრებულად საყვარელი მარიამ როინიშვილი და ელენე მახარაძე არიან მარიჩკას სიუჟეტში რუბრიკაში სტუმრები მოდი ვნახოთ. Შენ დაიწყებ თუ მე დავიწყო? დავიწყებ მე. ო, არის ესე პირდაპირ, კაი, არც გამიჩნდა არაფერი. ხლებში გამერთე და ისე დავიწყებ. მით. არა, შეცვალა ჩემმა გამოჩენა შენ ცხოვრებაში. რა შეცვალა კი არა, ყველაფერი შეცვალა საერთოდ. სამყაროს მიმართ დამოკიდებულება შეცვალა, სიცოცხლის მიმართ დამოკიდებულება შეცვალა. მივხვდი რომ სამყარო არის ბევრად მეტი ფერით. ვიდრე ამას ჩვენ ადამიანები რეალურად აღვიქვამთ. ჰაშტაგათაც წერ ხოლმე შენ ისიცი რა. ხო. მხოლოდ მე და შენ ხედავთ ამ ძალიან ლამაზ ფერებს და მადლობა შენ იმისთვის რომ აი ამ ფერების აღქმის საშუალება მე მომეცი. აა რჩევა რომელსაც მომცემთ. აი მე ვიცი. აი რა გაქვს შენმა საერთოდ ისეთი იდეალური დედა ყავს რომ ჩვენსაც ვერ. აი მე რას მოგწავა ხო? ხო. ой када зэдметებულად პანიკაში ვარიყო აი გარეს შევი რჩება ჩემი პანიკა და ანუ რო არ ნერვიულობდი და რო იცოდე რომ შიდობა ხდება ეს იქნება ჩემი რჩება ყურადღება კარგია მოწოს მაგრამ ზედმეტი არა ესეც დამიწესა თურმე ყურადღების ლიმიტი მაქვს ელენესთან მიმართებაში ერთადერთი თხოვნა მაქვს შენთან ელენე და ახლა მოგოც ვაჟღერებ რომ შენი ტელეფონი იყოს მუდმივად ჩართულ მდგომარეობაში რომ დაგიკავშირე ეს ჩემთვის უკვე რაღაც სიმშვიდის გარანტია ვიცოდე სათხარ კარგი კარგი მაგრამ რჩევა მიღებულია დიდი მადლობა პირველი მოგონება რომელიც ეხლა ჩემზე გაიხსნა ალბათ პირველად რომ დაგინახე და პირველად რომ თვალები გაახილე და ძალიან გრძელი წამწამები გქონდა და ძალიან პაწაწუნა სახე გქონდა და ყველანაირი დიდი მოჩვენებოდა ამ სახეზე. მე მახსოვს რომ თვალის ფერი მალევე შემჩნდა და ვფიქრობდი რომ ღმერთთან ეტა დარჩეს ესეთი ლამაზი ფერი თვალები თქო. მახსოვს აი ეს პირველი განცდა როცა დაგინახე და პირველად იტირე და შენი ხმა გავიგე და ეს არის ალბათ პირველი მოგონება და მოგონება რომელიც მაძლევს უდიდეს ძალას, უდიდეს ბედნიერებას და ცა უსასრულო სიყვარულის აღქმის უნარს. ჩემო რა პოეტურია. აბა, ხება. პირველად როდის იამაყე ჩემით. მე შენც ვულობ. აგერთად რომ გერი კონცერტები რო გაქვს. ეს ჩემი დედა, ზამთარ მაგეთი რომ ხეტირება. ჩავე ფოტები რა მოდი ჩემი ხმოტო. მე ჩემო სიყვარულო. ან სპექტაკლები რო გაქვს, რომ ხერი რაღაცა სულ ამაყობ შენით, რომ ესე დედა. ცხოვრებისეული გაკვეთილი, რომელიც ჩემგან ისწავლა. აი მე ყოველ დღეს სწავლობ შენგან ელენე რაღაცას მე. მე მართლა? მართლა ყოველ დღეს სწავლობ და პირველ რიგში ალბათ ის რომ ძალიან დიცულოვანი ადამიანი ხარ და ეს არ მინდა რომ ოდესმე თავში აგირვარდეს ან რაღაც განსაკუთრებულად იგრძნო საკუთარი თავი, მაგრამ მე და შენ ძალიან ბევრი რამ გვაქვს ერთად გამოვლილი, ხომ ერთადია? კი. ამიტომ ვაძლევ თავს იმის უფლებას, რომ თქვა რომ ზრდასრული ადამიანის კი არ მეგულება ბევრი, ვისაც შენაირი დიდი სული აქვს და სულ გრძელიც ხარ და რაღაცა საოცარი გოგო ხარ და ეს მინდა რომ ამას მოეჭიდო მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია იცოდა ეგ რა. და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი მაგალითი. მართლა გულწრფელად აბსოლუტურად გადაზედმეტების გარეშე. როდის და რა მომატყუე ბოლოს? აბა, ა მე უნდა თქვა? თქვი. დედას ფიცავარ. დედას ფიცავარ. ყველას გეფიცებით მართლა დედას ფიცავარ, მამას ფიცავარ. არა, მართლა არაზუსტ ავატყუებ, იმიტომ რომ ანუ რაღაცა რომ მოვატყუო, მე მეგზავ თავს სურათ, რომ აი მე რატომ მოვატყუე მეც ესე მგონია. სულ ეგრევა რომ ვიღაცას ან მეგობარს ან ნებისმიერ ადამიანს მოვატყუებ რაღაცას, აი პატარა რაღაცასაც, აი მე რანობ და ანჯავს ეს შეგრძნება. და მე შეიძლება ვუთხრა ეს მოგატყუე, იმიტომ რომ აი იმდენად მას უხებს, ანუ შანსი არ არის მოვატყუო და არც მახსოვს რა მოვატყუებს, რომ მართლა. იცი რომ ღია ვარ ჩვენ ძალიან ერთმანეთისთვის და ყოველთვის გეუბნები რომ ყველაფერი უნდა მითხრა აუცილებლად, იმიტომ რომ არ არის ვთქვათ, საკითხი, რასაც მე შენ ვერ გაგიგებ და ვერ გადავჭრით ერთად. როგორ ფიქრობ, როგორ იქნება ჩვენი ურთიერთობა 10 წლის შემდეგ? 23-ის იქნება შენ მე 54-ის და არ ვიცი, გვექნება ალბათ ეს გავსი ტიპის ურთიერთობა, როგორც გვაქვს დღეს. მეგობრული ძალიან. ხო, ფიზიკურადაც სხვანაირი წარმომიდგენი ხარ. როგორ იქნება? და შენ როგორ იქნება? მე მომდამახალ გასაცემად. რა თქმა უნდა.
Na khel rogor de bwara vigo. Shefa. Ikhavi. Ar daudgo upros qocha. Bolus rodis gaprasdi chemze. Bolus rodis gaprasdi shenze da gushi. Telefoni ro khonda gamortuli, rotsa gamokhvedi inglisuri. Ar martus gaprasdi? Zhan gaprasdi da gaupa chopanikdi qotpersa dame martan. Gaugishdi gadavirie, ar khanda uxteba. Amase zakhiro ai chemishcheva ro ese ariqos ra. Ai khoptebi kharasmo. Ავაღიარე, რა ვქნა, ეს ერთადერთი დეტალია, რაზეც თავდება ყველაფერი, ვინდდება და რომ ბნელდება და ყველაფერი ხდება. გუშინ გაუბრაზდი, ხა გახსოვს, რა გაუბრაზდი? კი, მახსოვს. და გავიწყებს. ბოლო კითხვაა და მაინტერესებს მით. შენ მომპასხო ხო ის? რა თვისებით გავხარ ან რა თვისებით გგავარ? არ ვიცი რით მგავხარ, შენ როგორ გონე რით მგავხარ? ბოლო-ბოლო მივალთ იქამდე რა ემოციურები ვერ თორივე ძალიან. გამიშ ძალიან გავარ ერთმანეთს. კი. მაგრამ იმაშიც გქონია რომ გავართ რომ ძალიან შეგვიძლია ადამიანების გაგება და მიიღება ისეთები როგორებიც არიან, არა? კი. ხო, ეს ეს კარგი. და თან მარტო კარგს ნუ ვიტყვით ეხა საკუთარ საუზე. ზოგი თვისებებიც გვაქონია. ძალიან ჯიუტები ვართ მეტაში. ვარ. კი ვარ. ჩამოყალიბდით მეტაში, ბევრი რამე თუ გავართ ერთმანეთს ძალიან როგორც კარგი თვისებებით, ასევე ზოგი თვისებებით, ზოგი თვისებებითაც. მოდი, ვთქვათ. მიყვარხარ. ველ. მე ჩემს სიცოცხლეს